გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა ვნახოთ ვინ მენატრება ყველაზე ძალიან და დავარანკინგოთ. ბოლო იყოს დღევანდელისთვის კოლეგა მენატრება. ნუ ვიღაცა არის, ვინც მენატრება, მაგრამ პირველზე რა თქმა უნდა არ იქნება. დედა რა თქმა უნდა, დედა მენატრება ძალიან. დავარამეტი როს. შორს არის დედა ჩემი, ამიტომ პირველზე. Better half. ჩემი საუკეთესო მეორე ნახევარი? ახლოს არის, ამიტომ არ მენატრება. Best friend, ჩემი best friend-ებიც მენატრებიან, რა თქმა უნდა, მეშვიდეზე. მამა ძალიან მენატრება ჩემი მამიკო, დედიკო და მამიკო, მიყვარხარ. Grandparents ბებიაც ძალიან მენატრება, კიდევ კარგი, ერთი ბებო ჯერ კიდევ მყავს. Sibling და ან ძმა. აი მე ეს ძაღლები შეჭამენ ვიღაცას ერთ დღეს. Sibling თუ არ ვცდები იმ დღეს კომენტარებში მითხარი და ან ძმა, ხო? ძმა შორს მყავს, ამიტომ მენატრება კი, მესამეზე. მენტორი, no, ალბათ არა, არ მენატრება მენტორი. Pet, ჩემი ცხოველი. როდისღაც მყავდა გერმანული ნაგაზი, რომელიც მართლა მენატრება, ამიტომ კაი იყოს მეექვსეზე. და ჩემი შვილი მენატრება სკოლაში არიან, ეხლა მენატრებიან უკვე, მაგრამ მალე ვნახავ, ამიტომ მეოთხეზე. კარგი იყო, იხალისე, ბევრი ლაიქები და კომენტარები გამიზიარეთ. პაკა.